ხელვა ჩაურის რაიონის სოფელ განახლებაში დუმბაძეების ოჯახს სახლი უკვე 10 წელია სტიქიამ დაუნგრია. საცხოვრებლის ნახევარს არ აქვს სახურავი, კედლები და იატაკი. მოუწესრიგებელია წყლისა და კანალიზაციის სისტემა. ერთსართულიან დაზიანებულ შენობაში ცხოვრება შეუძლებელია. ამიტომაც ოჯახი სამი წევრი ასათიანის ქუჩაზე ქირით ცხოვრობს. დუმბაძეების ოჯახი 10 წელია დახმარების მოლოდინშია. 10 წელს გამოვაშა ერთხელაც არ დაინტერესებულან. როცა მოვიდნენ და ჯერ ერთ რომ მოვიდნენ და შეამოწმენ, არაფერი ხელი ჩაიქრის, სურათები გადამაღებიეს. სურათები გადავიღეთ, აბსოლუტურად ყველაფერი ჩაუტანეთ გამგეობაში. გამგეობა მის სურათები რა ვიცი, რა ქნა, რას მიაწერა, არავით არ გვაქვს სახსრები ასე გვითხრეს. ჩვენთან არ არის სახსრები, 4 წელს კიდე დავწერე დუმბაძე იყო მაშინ გამგებელი. ეთერ დუმბაძის მტკიცებით ხელვაჩაურის გამგეობასა და სოფლის რწმუნებულს დაზარალებულები მხოლოდ არჩევნების წინ ახსენდებათ. მისი თქმით, რამდენიმე წელია 5000 ლარიანი კომპენსაცია არ მიუღია. ადგილმონაცვლეობის გამო ოჯახს სოციალური შემწეობაც მოუხსნეს. არჩევნების წინადროს, რა ვიცი, დაგვიბარეს, ჩემი ძმასთან, ჩემი ძალით ჩემთან იყვნენ, დაგვირეგეს, წამოვიდნენ იგენმა. ჩემს ძმამ ელოდელო და არავინ არ მოსულა, მერე ჩემი ძალი ნახეს, ჩემი ძალი ნახეს და იქნებაო. ჯო არ ვიცი როდის იქნებაო. ფულიო დახმარებაო, 5000 ლარიაო და რაც არ ვიცი რა. 5000 ლარია მგონია. და ველოდებით იმის მერე. ვისაც შეიძლებოდა რომ დახმარებოდა ამ ოჯახს, ყველას მიმართეს. მაგრამ არავინ თავი არ შეეწუხა და არ მოვიდა. მეტი ახლა ვის უნდა მიმართონ და ვის უნდა წავედა, მათ თვითონ არ იციან. საპირისპირო სამტკიცებენ ხელვაჩაურის გამგეობაში. რაიონის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის უფროსის განმარტებით 2012 წლის დეკემბერში მათ პირველი და მეორე კატეგორიის დაზარალებული ოჯახები დაიბარეს და კომპენსაცია შესთავაზეს. თუმცა აღნიშნულმა ოჯახმა დახმარებაზე უარი განაცხადა და სოციალურ სახლში ბინით დაკმაყოფილება მოითხოვა. სოფიო მურვანიძის განცხადებით 21-ვე ოჯახის საკითხს სამთავრობო კომისია განიხილავს. სამთავრობო კომისია მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ ყველა ოჯახზე, არა მხოლოდ იმ 8 ოჯახზე, არამედ 21-ვე ოჯახზე შემუშავდეს დაზიანების, ოჯახების დაზიანების ხარჯდაღლიცვა, გაკეთდეს ინდივიდუალური ხარჯდაღლიცვა თითოეულ ოჯახზე და შემდეგ კომისიის ხდომაზე წარედგინოს ის სამთავრობო კომისიას შემდგომი განხორციელების მიზნით. სამთავრობო კომისია მუნიციპალიტეტს დასკვნა პირველ კვარტალში უნდა წარუდგინოს, რის შემდეგაც გაირკვევა კონკრეტულად რა სახის დახმარება გაიცემა დაზარალებულებისათვის.